მოვიფიქრე ესეთ რაღაც. ბუნებრივ ფერზე რო დამისვა თმა. ჩემ თმის ფერი რაც არის და მერე გამიკეთე ზოლები. მალე რო ჩამოირეცხება? ბუნებრივზე ხო დარჩება? მალე ჩამოირეცხება. რა ჩამოირეცხება? აი ამ ფერზე რო შეღრება ამას რო დავამუქებ. ყოველ დაბანაზე გაღიავდება სხივები და იკარგებოდნენ. არ აქვს შესაძლებლობა. დაწნაგული ხარ? ხო, ბუნებრივ ფერზე ხო დარჩება? როგორ ანუ მთლიანად ბუნებრივი ფერი ხო იქნება შემდეგ? ერთ ფერში. არა უშავს ის სხივები ხო გადავა, მაგრამ ერთ ფერში დარჩება. თმა. ანუ ეხლა ფასლა ვამუქებთ თუ მელიებას ვაკეთებთ? შე გაგიმუქებთ, მერე მოდი მაშინ სხივებზე. ისევე ესე იქნება რა ყოველ დაბანაზე. აი ეს ფერი? მე ერთ ანუ აი ეს ფერი რო გამიქროთ საერთოდ არ შეიძლება. ანუ ჩემი პრობლემა არის რომ ის ფერი თავიდან მაშინ რაც გადავიდე ხო შეგახსენე. თან მაგარი იყო. ხო და აი ამ ფერზე ჯდება მაინც რაღაც მაგრამ პერიოდის შეგახსენე, მერე. იმიტომ რომ ეს არის ამიაკინები ღიობებული. ეს ხო ჩემ გაღიარებული არა, ჩემ გაღიარებული ეს ხო ეგრეა? ხო. წითლები ამოვიყენე და დავატონირეთ მოვკალით ხო, ეს. არა, ეგ კი ბატონო, მაშინ მოდი შევთანხმდეთ. ეხლა ვამუქებ ამ ფერზე, ორ-სამ კვირაში მოდიხარ ისევ ვატონირებ ამ ფერში. გრადი რო იყოს არ ჩამოირეცხოს რა. აქ აქ აღიარებულია, მალე ჩამოირეცხება. და მერე უკვე დაიჯდება, მერე გავაკეთებთ სხივები. არა, არ მინდა მაშინ. რატო? აბა რატო იმუქებ? მე მეგონა რომ თუ ჩამორეცხავდი და ჩამორეცხო თუ გავამუქე თქვენ ფერზე, ვერ მეხ. ჩამორეცხო არის გაღიარებული. არ ვიცი რა გავიკეთო. ამ ფერს რა ეშველება? მოიცა, ვერ მეხ უბრალოდ ჩემ მე ფერზე. მოვიფიქრე, ანუ მე ამას ფიქრობდი, რომ მეთქი ერთიანად ჩამორეცხავს და მერე ზოლებს გააკეთებს თქო. ანუ ნახე, გქონია რომ ჩამოირეცხება. და ღია იქნება? ექნება თავისი. ღია არა, ბუნებრივი ფერი როგორ იქნება მეგონა. ბუნებრივი ჩამორეცხვის გაღიარებულია? აა და ეგ აღარ იქ აქ თქვენი ფერი კი არ არის, აქ არის გაღიარებული ფონი. აა ხო, კაი. პირიქით მაშინ უნდა გავამუქო. ანუ უნდა შევღებოთ და გავამუქოთ. გავამუქო და მერე დავამატოთ სხივები, მაგრამ ნახე რა ხევეს რადგან გაღიარებულია ყოველ დაბანაზე გადავა ღიისკენ. და კიდე მაინც ეს ფერი კიდე ეს დაიშვება. ფერი. მაშინ არ მინდა. და რა გვინდა მაშინ? მაშინ რა ვიცი, აბა ეგ დანარჩენი თქვენ უნდა მოგანდოთ, ამ სხვა აღარ ვიცი. მაშინ კორექცია გავაკეთე და ეს გაზრდილი რო არის. ესენი რო ახლოს იყოს, აი ესენი კონტურები ახლოს იყოს. აუ ეს აქ მინდა კარგად კონტური. ხო, და დანარჩენი, ანუ აი რო ავიწევ. აი ამაში მინდა რომ კონტურები იყოს კარგად აწევისთვის. და მერე დავატონიროთ ეს ცოტა გავამუქოთ ციფრებში. ხო რა ვიცი. აი წინაზე ძალიან მომეწონა და ეხლა იცი რა ყოველ ჯერ სხვანაირად იქნება, ერთნაირად ვერ იქნება. რატომ? იცი, იმიტომ რომ კომბინაცია. მაშინ ეხლა რო მე გეტყვით ეხლა ამას რო ავიწევ აი ანუ ესე რო ავიწევ მუქი. არა, ამას რო ავიწევ აქ მოიყოს თუნდაც ეს მუქი გამაშდეს, მაგრამ ცოტა ღია იყოს ის ზოლები რომ მეტი იყოს ეგ მინდა. ვერ მიხვდით ხო რა? ჩამორიცხვისას გამოხდებაო როგორც არის. ხო, ჩამორეცხვას გამოხდება. მაგდანი და რა გამოვა? რამე გამოვა? მოკლედ, ქერქი მინდა ლამაზი? კი, ლამა, აი მაშინ საერთოდ თხვას არ ამოვიღებ და კორექციას მთლიანად არ გიგეთებ. ვამატებ კორექციას და ვატონირებ ციფრებში. ეგ ცივი რა არის? ესე დავიწყებ, დრო არ დავკარგოთ, ნი, ისე დავიწყებ. კაი, დავიწყოთ.